როდეს მე გიოცნებიათ ახლის კინოთეატრზე. ან გეიმერული სამყაროს შექმნა გდომებიათ. კარგ ტელევიზორს შეუძლია საორძელში მოკალათებული სხვადასხვა სამყაროში გამოქცეულიყოს. იმაზე მარაფერს ვამბობ, რომ გასართობა და სიახლეების გასაგებად აუცილებელი. მოკლედ, ფიქრობ ტელევიზორის საჭიროებებზე მე და თქვენ ადგილად შევთანხმდებით. ამიტომ დღეს გაგაცნობ დღევანდელ გმირს. ეს Samsung S95C OLED-ია. ზოგადად Samsung-ი ტელევიზორების წარმოების კუთხით მოწინავე ბრენდია. ინოვაციური ტექნოლოგიების წყალობით Samsung-ის ტელევიზორებს საუკეთესო გამოსახულება აქვთ. და რაც მთავარია, ჩვენების რეჟიმის დარეგულირება სასურველი კონტენტის მიხედვით შეგიძლიათ. ეს კონკრეტული მოდელი თანამედროვე ფუნქციებით და დახვეწილი ვიზუალით გამოირჩევა. თან არ დაგავიწყდეთ, რომ Samsung-ის OLED ტელევიზორი საქართველოში წელს პირველად იყიდება. ამ ვიდეოში გაგაცნობთ ამ მოდელის ვიზუალს, ფუნქციებს, სისტემას და ერთად ვნახოთ, მართლა ჩემპიონთან გვაქვს საქმე თუ არა. მოდით, პირველ რიგში თვალსწყალი დავლევინოთ და დიზაინზე ვილაპარაკოთ. დიზაინი Infinite One, როგორც ბრენდი უწოდებს, მინიმალისტურია, მაგრამ მიმზიდველია. ეკრანის ჩარჩო იმდენად თხელია, ფურცელს მოგაგონებთ. სისქე სულ რაღაც 1 სანტიმეტრია. ზოგადად OLED ეკრანები IPS ეკრანებთან შედარებით თხელია. ამასთან ერთად, ასეთ სითხელე სიციც განაპირობებს, რომ ყველაფერი კვებითი გამონაწილების ჩათვლით ერთ პატარა ყუთშია მოთავსებული, რომელსაც One Connect ჰქვია. ყუთი ტელევიზორთან ერთად წვრილი კაბელით არის დაკავშირებული, რაც მის კედელზე დაკიდებას ამარტივებს. ასე რომ თუ ამ ტელევიზორს შეიძენთ, კაბელებში გახლართვა არ გემუქრებით. პორტების პანელი თხელი და კომპაქტურია. მოიცავს 4 HDMI-ის, 3 USB პორტს, ინტერნეტისა და საკაბელო ტელევიზიის პორტს და ოპტიკურ აუდიო პორტს. მოკლედ, ფიქრობ, ამ ტელევიზორს ისეთი ვიზუალი აქვს, გამორთულსაც უყურებ. როგორც უკვე აღვნიშნეთ, ჩვენს მიერ წარმოდგენილ მოდელს OLED ტიპის ეკრანი აქვს. ამ კონკრეტულის დიაგონალი 55 ინჩია, თუმცა ასევე გვაქვს 65 და 77 ინჩიანი მოდელებიც. რეზოლუცია 4K, რა თქმა უნდა, გვაქვს HDR ტექნოლოგიაც. ულტრა თანამედროვე თვითმნათი დიოდების წყალობით ასეთი ეკრანი საუკეთესო ფერებს გვაძლევს: ღრმა შავსა და კრიალა თეთრს. გამოსახულება მეტად შთამბეჭდავი და რეალისტურია. სხვა ფერებიც გამოირჩევა სიმკვეთრით. გამოსახულების ხარის ქმნის ნეირონული პროცესორი კვანტუმ 4K. ამ პროცესორს ნებისმიერი სცენის 4K რეზოლუციამდე მასშტაბირება შეუძლია. აუცილებლად უნდა ვთქვა ისიც, რომ ეს ტელევიზორი სერტიფიცირებულია პანტონის მიერ. პანტონი ფერთა უნივერსალურ ენას ქმნის ბრენდებისთვის და სწორი კომბინაციების შერჩევაში უწყობს მათ ხელს. ამ მოდელის ფერთა სპექტრი 2030 წლის ფერთა პალიტრას შეესაბამება. ასევე ადამიანის სკანის იმ 100 ფერს, რომელიც ბოლო დროს დაემატა ამ პალიტრას. სრულყოფილი გამოსახულების მისაღებად ასევე გვაქვს გაუმჯობესებული კონტრასტის გამაძლიერებელი და განახლების სიხშირე 120 Hz. ეს მოდელი იდეალურია გეიმერებისთვისაც. მაგალითად, სათამაშო კონსოლი რომ შევარეთოთ, გვაქვს გეიმინგის რეჟიმი, რომელიც მრავალფეროვან თავგადასავლებს გთავაზობთ. კადრები ერთმანეთს მსუბუქად და სწრაფად ცვლის. გამოსახულების ხარისხი მაღალია. შეფერხებები ხელს არ გუშლის, ამიტომ დინამიკის შენარჩუნება და გეიმინგის პროცესი ტკბობა თავისუფლად შეგიძლიათ. კონტრასტული გამოსახულება კონტენტის მორგებული რეჟიმები და ღრმა ფერები თითქოს ალტერნატიულ რეალობას ქმნის. ამ ეკრანის სიღრმეში ნებისმიერი ჩაიძირებოდა. ახლა დროა ხმაზე გადავიდეთ. ამ მოდელს სულ აქვს 8 სპიკერი 70 ვატის სიმძლავრით. ხმის კონტრასტის შესაქმნელად ტელევიზორს აქვს ულტრა დაბალ სიხშირიანი დინამიკაც. ხმამაღალი მუსიკის მოყვარულებს გაგიხარდებათ, როდესაც გეტყვით, რომ წარმოდგენილ მოდელს აქვს Dolby Audio სისტემა, რომელიც საუნდბარს უსადევნოდ უკავშირდება Wi-Fi-ის გამოყენებით. შესაბამისად, საუნდბარის ტელევიზორთან დასაკავშირებლად აღარ დაგჭირდებათ HDMI სადენის გამოყენება. Samsung-ის ეს ახალი დინამიკები მაღლა არის მიმართული და სიღრმისეულ ჟღერადობას ქმნის. ასე რომ, თუ მუსიკალური ფესტივალის სახლში მოწყობის ხასიათზე ხშირად ხართ, ეს ტელევიზორი ნამდვილად თქვენთვის არის. Samsung-ის ეს ტელევიზორი Tizen-ის სმარტ სისტემაზე მუშაობს. სწორედ ეს თანამედროვე და მარტივი სისტემა Samsung-ის მომხმარებლების ერთ-ერთი საყვარელი დეტალია. ქართული აუდიტორიის გულს იმითაც იგებს, რომ ქართული ენის სრული მხარდაჭერა აქვს. ხდება ქართული აპები და იკითხება ქართული ფონტები. ინტერფეისი ელეგანტური და მიმზიდველია. ნავიგაცია მარტივი. ყველა დეტალი მომხმარებელზეა მორგებული. თქვენ შეგიძლიათ თქვენი საყვარელი აპები ეკრანზე განალაგოთ და ისე მოიწყოთ თქვენთვის კომფორტული სამყარო.
ეს მოდელი ფერებისა და სიკაშკაშის რეგულირებითაც გამოირჩება. თუ ტელევიზორის ყურებაში მოსაღამოვ და აი კომფორტ რეჟიმის წყალობით სიკაშკაშე მექანიკურად დაიკლებს და თვალები არ დაგიყვება. მომწონს ისიც, რომ შეგვიძლია რეჟიმების შერჩევა კონტენტის მიხედვით. მაგალითად, ფილმების და პოპკორნის მოყვარულებისთვის ფილმის რეჟიმი იდეალურია და ნამდვილ კინოთეატრს ხმის. ამ ეპიზოდში გაგეცანით Samsung S95C OLED. და ვფიქრობ, თუ მრავალფეროვანი კონტენტი გიზიდავ და ტელევიზორი მხოლოდ კედელზე დასაკიდებლად კი არა, სამყაროსთან ახალი კავშირების გასაბნელად გჭირდებათ, ეს მოდელი ნამდვილი ჩემპიონია. თუ კიდევ უფრო მეტი დეტალი გაინტერესებთ, ეწვიეთ ვიდეოს აღწერაში მოცემულ გმულს. მე კი ამით დროებით დაგემშვიდობებით. ნახვამდის.